მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ну, პირველ რიგში ამ ვიზიტზერა სიტყვით, რავი, თაზო შენგან დავიწყე. მოგესალმებით, მე რა მესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ორბანი არის ყველაზე კარგი დემონსტრირება იმისა, რომ ეს ყველაფერი, რაც ჩვენთან მოხდა 48 საათის წინ და რაც მიმდინარეობს ეხაც, არის ერთი დიდი რუსული სპეცსამსახურების ჰიბრიდული ომის სპეცოპერაცია, ისეთი მასშტაბის, ისეთი ფორმების, ისეთი აღწერილობის, როგორც აქამდე არ ყოფილა არასდროს, არც ჩვენ ისტორიაში და არც მსოფლიო ისტორიაში. ეს არის პირველი მასშტაბური მცდელობა, რომელიც ფაქტურად ახლა ფინალში გაყავთ, რომ საქართველოს კონკრეტული ქვეყნის მოქალაქეთა არჩევანი იქნება მთლიანად დასაფიქრებული და მიტაცებული და ამ ფორმით მოხდეს საქართველოს ანექსია. ორბანის აქ ჩამოსვლა აგვირგვინებს თელამ რუსულ სცენარს, რომ ერთადერთი კაცი, ანუ აქ ალბათ მცდელობა ექნებოდა, რომ სხვაები ყოფილიყვნენ კიდე, ვინც აყვებოდა ამ ავანტურას და ტყუილში ვერ გამოვიჭერდით ჩვენ ქართულოცნებას, მაგრამ რეალურად ორბანი შერჩათ მარტო ხელში, როგორც რუსული სპეცოპერაციის ინსტრუმენტი და ერთ დღეში ძირითადი სქემები, რომლითაც საქართველოს მოქალაქეებს არჩევანი იქნა მიტაცებული, ჩვენ მოახერხეთ და გავშიფრეთ. ეს პროცესი მიდის აი 24 საათიან რეჟიმში, მართლა მთელი ქართული პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ფაქტობრივად უძილოა, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად მუშაობ ყველა კლანძისა და სქემის გახსნაზე და ყველა ძალიან ბევრი მაჩვენებელი მიანიშნებს, რომ საქართველოში არჩევნების სისტემურად, მეთოდურად გაყალბდა. ამიტომ ხო, ორბანის ვიზიტი აქ არის ხათარი ახლად და სწრაფად მცდელობა, რომ ვიღაცა მაინც მოახდინოს ლეგიტიმაცია არალეგიტიმური არჩევების. ამი დავასრულებ, ორბანის ერთადერთი პერსონაჟია, მე მგონი, და ალიევი მეორე, ვინც ამ ავანტურაში არ ჩაბმული 48 საათი გასულა. არც ერთი ცივილიზებული სახელმწიფოს ქვეყანა ლეგიტიმურად არ ცნობს ამ არჩევნებს. თავზე როგორ ფიქრობ, დღეს აქცია არის 7 საათზე, ნახოთ რამდენი ხალხი მოვა, ანუ ხალხში იმედგაცრუება ხო არ არის უფრო მეტი ვიდრე რაღაც ბრძოლის ჟინი, როგორ გონია? ხალხში შოკი რა თქმა უნდა არის, მე რა ვდა იმედგაცრუება რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ ხალხმა დაინახა, რომ მათი ნების უგულებელყოფა მოხდა და მათი ნება გააყალბეს. როგორ შეიძლება საზოგადოებაში, რომელსაც 300,000 ხმით გაუყალბეს არჩევნები და აქ ლაპარაკია 300,000-ზე მეტი გაყალბებულ ხმაზე, ხო, სხვადასხვა სქემებით, სხვადასხვა მოდელებით, სწორი თქვა. გედიმ ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ, მათ შორის კოორდინაცია არჩევნებამდეც იყო, არჩევნების დღეც იყო და ეხა ძალიან აქტიურად მიდის, ფაქტობრივად ყოველდღიურად ხდებით და ეს სხვა ინფორმაციის ხდება, სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია. შეხედეთ, ჩვენ საერთო მიზანი გვაქვს, ეს საერთო მიზანია, რომ დავინახოთ რაღაცა კონკრეტული სქემების მასშტაბი, რომ მე მივხვდეთ, რომ აი ამ სისტემურ გაყალბებაში აი ეს კონკრეტული შემა მასშტაბურად იქნება გამოყენებული. ამაში თუ ჩვენ კოორდინაცია არ გვექნა პოლიტიკურ პარტიებს და სამხრეთ საზოგადოებას ერთმანეთში და ეს გვაქვს, სხვანაირად უბრალოდ ვერ გამოვთვლით ამ მასშტაბს. ამიტომ ყველა ეხა აქტიურად ამაზე ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, ცალ-ცალკე ფიზიკურად, მაგრამ ერთმანეთთან კოორდინაციაში. ეს ერთი, მეორე, ეს არჩევნები იყო პირველი და თვისობრივად განსხვავებული და თავის ჟანში პირველი აბსოლუტურად ყველასთვის. თქვენ ახსენეთ ხო, რომ რაღაცები შეიძლება მანამდე რატო არ იცოდით, მაგრამ რაღაცები რატო ვერ აღმოჩნდათ? იმიტომ რომ პირველად ჩატარდა ამ ელექტრონული იდენტიფიცირების და ელექტრონული ხმის მიცემის მოდელით და ის სქემები, რომლებიც მასიურად გამოიყენეს და ჩანს უკვე აი ამ დაკვირვებებში, რომელიც არის დაკვირვებები, ეს კიდე მნიშვნელოვანია ჩვენ აუჩეულს ეს მოდეს, რომ მნიშვნელოვანია დავინახოთ რაღაცა კონკრეტული სქემები, ტკიცებულებ, რომ ეს სქემა არსებობდა და პროგნოზირება გავაკეთოთ რა მასშტაბში იქნება ეს გამოყენებული. არჩევნებში, არჩევნების გაყალბება ეს არ არის რაღაცა მარტივად მისაგნები და გამოძიების პროცედურებზე აწყობილი მოვლენა. ანუ აქ ჩართული არის ბევრი სხვადასხვა რგოლი, აქ ჩართულია მთელი სახელმწიფო სისტემა, როგორც აღმოაჩინეთ, აქ ჩართულია მთელი კრიმინალური პლასტი და აი ამ ბევრი სქემის ერთობლიობით, მათ შორის ეს იქნებოდა, როგორც გედი მახსენა, დაშინება მოსყიდვის პროცედურები, რაც მანამდე განხორციელდა, თუ ეს იყო არჩევნების დღეს манипулиრება სისტემით. აი ცალსახად ჩვენ ჯერ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი რომელიმე სქემა იქნება გამოყენებული. მათ შორის სერიოზული ეჭვები არის, რომ სისტემური, ანუ ტექნიკურ საშუალებაში იყო რაღაც სქემა გამოყენებული, ერთი, და მეორე, ეს არის ახალი თვისობრივად განსხვავებული გაყალბების სქემები, რომელიც ტექნიკურ მახასიათებლებს არ იყენებს, მაგრამ თავიდან ბოლომდე აწყობილია ამ ტექნოლოგიურ არჩევნების ჩატარებას და რაც აქამდე არ ქონდა ნანახი. ამიტომ მნიშვნელოვანია ეხა, რომ ადამიანებმა, ერთი, რომ ადამიანებმა გავითავისოთ, რომ არჩევნები წაგვართვეს და წაგვართვეს, ამის შედეგები უკვე მარტივად შეგვიძლია დავინახოთ, ხო? თუნდაც საქართველოში ფაქტობრივად ცხოვრობენ ადამიანები და არჩევნებში მოწვევის დადარებით და ბევრი სხვა მსგავსი ალგორითმი. ჩვენ ხედავთ, რომ არჩევნები გაყალბდა და ამის დასტური მარტო ის კი არ არის, რომ ეს
ესე ერთ დღეში ყველა ფაქტი ვერ ახა ნელ-ნელა იწერება კომისიის წევრები, დამკვირვებლები და ასე შემდეგ. საკმაოდ სწრაფად ვიდიოთ, მართლა მინდა ეს თქვა, რომ ძალიან სწრაფად ვიდიოთ და ის შედეგი რამოდენიმე დიდი სქემა გაშიფრული არის ერთ დღეში მართლა კოლოსალური შედეგია, მაგრამ იმისთვის რომ ჩვენ ყარად დავინახოთ აი რაში მდგომარეობს საქმე ცოტა დრო არის საჭირო. ეს ერთი. მეორე, საერთაშორისო თანამეგობრობის სიმთხილეს ხედავთ, ხო, საერთაშორისო თანამეგობრობის არც ერთმა წევრმა არ აღიარა ჯერჯერობით მნიშვნელოვანმა არც ერთმა წევრმა არ აღიარა ამჩვენების ლეგიტიმურობა 48 საათია ამჩვენების დასრულებიდან გასული უკვე. ნუ ეს ერთ-ერთი დამადასტურებელი პრობლემა, ძალიან მრთხილად უნდა უყუროთ ამ პროცესს. და ეს პროცესი არ იყო ქართული უცხოების დაორგანიზებული მეგობრებო. ეს პროცესი იყო რუსების დაორგანიზებული. ამ ქვეყანაში მოხდა რუსული ჰიბრიდული ომის აბსოლუტურად ყველა არ ვიცი, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ოცნებას ყველაფერი მქონდა დათვლილი წინასწარ, წინასწარ იცოდნენ რამდენ ხმას აიღებდნენ. ამიტომ იყვნენ ასე მშვიდად გაწერილი სქემა. ხო, ანუ ამ ხმართლა კარგად იმუშავეს, ასე ვთქვათ, თუ ჩალებში ჩასვათ ამას, ანუ მასშტაბური მაგალობის თუ კარგად დაორგანიზეს ეს ყველაფერი. ანუ წინ მე ყოველას გიკვირდა ხო, რატო არის მშვიდად ეს ოცნება, რატო არის მშვიდად გარემოში კამპანია და ასე შემდეგ. კამპანია ჩაუტარებს არც ერთ შეხვედრას. ხო, იცოდნენ. სხვათაშორის 60%-ს რომ ამბობდნენ კი გვეცინებოდა, მაგრამ 100,000-ით ნაკლები ამურჩეველი რომ მოსულიყო 60%-ზე ავიდოდა მათი თავისი. ანუ დათვლილი ექონდა რომ 100,000-ის ნაკლები კაც მივიდოდა, ამ სქემაში თავისუფლად ადიოდა 60%-ზე. და ადიოდა 60%-ზე. ვის ჯერა ხალხო, ვის პატარა ბავშვი, ჩემი 3 წლის შვილი არ დაიჯერებს, რომ იმაზე მეტი ხმა აიღეს ვიდრე წინა არჩევნებზე 4 წლის მანძილზე ჯოჯოხეთი მოაწყეს ამ ქვეყანაში. ბოლო 1 წლის მანძილზე გაყიდეს სამშობლო რუსებზე. ოფიციალურად გაყიდეს პირდაპირ ეთერში თავის ქვეყანა გაყიდეს. მთელი არჩევნო კამპანია იძახდა რომ აუკრძალავთ ოპოზიციას, დავაქცევთ ყველას ვინ ჩვენზე ჩვენერად თარფინოს და ამ ქვეყანას პირდაპირ გავაქანებთ რუსეთში და რაღაც აღმოსავლურ სამყაროშიო და ამან მიიღშედი შედეგ გამოიღო რომ იმაზე მეტი ხმა აიღეს ვიდრე წინაზე. ეხა ხო სიგიჟეა ეს ყველაფერი. გამოვიდა საზოგადოება ამ შოკიდან. ეხა გავიდა 24 საათი 48 საათი გამოვედით ამ შოკიდან და ყველამ დავინახეთ რომ ეხა მართლა ეს ჯიბის ქუღდები ამას ვერ გააკეთებდნენ. ეს რეალობა არ არის. შესაბამისად ეხა ამ რეალობის წინააღმდეგ უნდა დაიწყოთ ბრძოლა. შეგახალარ ჩვენებს ნეხია ერთადერთი ის რაც მიიყვანს ამ ქვეყანას გამოიყვანს ეხა ამ კრიზისიდან. აქ მნიშვნელოვანი რაღაცა ითქვა. შეიძლება ვიღაცებმა ეს იმიტომ გააკეთეს რომ ხარჩევანი არ ქონდათ აბსოლუტურად უმრავლესობა ეს არჩევანი იმიტომ გააკეთა რომ ამ 4 კოალიციის ჯეროდა. რეალობა არის ის, გათვალი მე ვითვალისწინებ ამ გაყალბებას რაც გამოიყენეს და აი ამ გაყალბებს გათვალისწინებით ეს 4 პარტია რომელიც მას გადალახა დღეს მდგომარეობით ბარიერი მილიონამდე ადამიანს წარმოადგენს ამ ქვეყანაში. მილიონამდე საქართველოს მოქალაქემ აღჭურვა ეს ხალხი, აღჭურვა ჩვენ იმ მანდატებით, რომლითაც ამ ქვეყანა ეს ქვეყანა უნდა გვემართა და დაგვებრუნებინა ევროკავშირის რელსებზე. ივანიშვილმა ამ მილიონ ადამიანს მოდი ახლა აურია თავგზა და გადაიყვანს. ახლა მნიშვნელოვანი კანკრეტული ნუ იქნება, იმიტომ რომ მიტინგზე მაინც ერთად მოგვიწევს. არა, არა. აქ მაგაზე არის, ერთი არის რა მოგვიწევს და მეორე არის რა დაკვეთა გვაქვს და მილიონი კაცგან ერთ დეგივე დაკვეთა გვაქვს. რომ ჩვენ უნდა გადავიყვანოთ ევროპის რელსებზე. მაგაზე უნდა დავესწრო ახლა შეკითხვა ზუსტად რა. ეს პრობლემა გასაგებია რომ ბევრი კითხვაა როგორ მოახერხა 1.1 მილიონ ხმის აღება, მაგრამ როგორ მოახერხა ოპოზიცია ამ 4-მა გაერთიანება ხოლო 780,000 ხმის აღება. 800,000-მდე ხოლო ხმის აღება. კარგი. იმან დაიმინდა რომ თქო რომ მხოლოდ არის? არა, იმასთან შედარებით მხოლოდ არის. იმან დაიმატა და თქვენ მილიონზე რატო ვერ ახვედით? 4 ამხელა პარტია, როგორ გონიათ? მე მგონია რომ ჩვენ მილიონზე ავედით. მაგითო გითხარ რომ ჩვენ მეღმას წვენით და იმ გაყალბების გათვალისწინებით რაც გააყალბეს. ანუ თქვენი ხმები როგორ წაიღეს? მოდი ავიღოთ ოფქების მიხედვით მიყვეთ მაშინ რა. ნახე მაგი მაგაზე უბრალოდ საუბრობთ ჩვენ თბილისური ოლქები ამ რეალობას ბოდიში გედი ამას რომ თბილისური ოლქები იმ რეალობას აჩვენებს რომ ჩვენ მეტნაკლებად თანაბრატვად. ჩვენ იმას არ ვამბობთ რომ იმას რაღაც კატასტროფული რიცხვებში ავიდეთ, ოღონდ ჩვენ და ოცნება 90%-ია ხელისუფლებას ის კითხვის ნიშნებს რატო არის ეს უბნება? რატო აქ ახალქალაქში უფრო მეტი პროცენტი ვიდრე საჩხერეში, ხო? ეს გავიგე ეს კითხვის ნიშნებია რა. თქვენ რატო არ გაქვთ უფრო მეტი თქო რა? არა, მაგიტო არა, მაგიტო არა გაქვთ უფრო მეტი, მერა. მაგი გამარტივოთ ხო რა რატო დაწერა? ამაზე ხმაურიანი სქემა. აი ეს ხო იყო რომ განცხადებები დაწერა. ერთ-ერთი განცხადებები რაზე დააწერე? უარი თქვენს კომისიის წევრებს. უარი კომისიის წევრებს ზეწოლას ახორციელებდნენ ჩვენ ყველას კომისიის წევრებს. ოპოზიციის კომისიის წევრებს დაწერა. ერთი ეგ. რამოდენ დღით ადრე მაგრამ ვეღარ შევდივით ამათ მაგით ადრე.
მეორე მნიშვნელოვანი სქემა, რომელზეც ხმაური იყო მთელი წინასაარჩევნო პერიოდი, ეს იყო პირადობები ჩამორთმევა. რა ტორცხებდნენ ხალხს პირადობებს? ეს ხო ის ხალხი იყო, ვინც იდენტიფიცირებული ყავდათ, როგორც ოპოზიციის ამომრჩეველი და ასეთ ხალხის პირადობებს. ყველაზე მეტი ხმა, მე მგონი, ეგრე წაართვეს ნაციონალურ მოძრაობას, ეჭვმა აქვს, იმიტომ რომ 10% ნაციონალური მოძრაობის. თქვენ ძირითადად ნაცების ხმა ნახლები წამოიღეთ, აახლებთ. მე მოდი, სოციოლოგიაში ეს მაინტერესებს, ნაცების ხმები საწავა. ნაცების ხმა არა ვარ, ხო? ამიტომ მე მაგაზე არ მინდა. იმათი ხმები წამოიღეთ, სხვა ხმებიც იყო. ჩვენ სქემაზე გელაპარაკებით, სქემაზე გელაპარაკებით. ზუსტად რომელ პარტიას ამდენ წარფუს, იმაზე არა. ეს სქემა არსებობდა რეალურად, რა. ეთა ხმები რომ ნაციონალურ მოძრაობას იმხელა ვარდნა აკრო, ამ ვარდნა ეს ძალიან ეჭვს იწვევს. ძალიან დიდ ეჭვს იწვევს, მაგრამ იმ ეჭვებს, ის ეჭვები ძალსახატკერა, ეჭვი კი არა რეალურად ვიცი, რომ ჩვენ ხმები წაგვართვეს. მინიმუმი ადამიანებით, ვისაც პირადობები იყიდეს ან ჩამოაგდეს. თქვენი ხმები და ახარიას ხმები მეტნაკლებად დაემთხვა exit poll-ებს. კი ბატონო, exit poll-ებს ამათი არა. მე მაგას ხომ არ იქადა და ჩვენ მოგვაკლეს 300000 ხმა მაგას არ ვარ. მოდი მაგ ნიუანსს ჩემ აზრს გეტყვით რა მაგ ნიუანსს. მადლობა დიდი განაცემაში. გივი მექანაძის ქვეშ პარლამენტარი იმპარტიის რომლის ეხა ლიდერი არის ადეიშვილის მარჯვენა ხელი. აი მაგაზე დაფიქრდნენ ხოლმე ხანდახან და ივანიშვილზე დაფიქრდნენ კაცმა რომელმაც ხელისუფლებაში ყოფნის გულისთვის რუსეთში ჩააბარა. მიშას დაემსგავსა კი არა. რუსეთში ჩააბარა ეხა ქვეყანა, თორე მიშას დამსგავსება კიდე სად არის? ეგ ერთი ეტაპი იყო აგერ გივი მექანაძეს თავზე დაასვალა ქართული უცნაურის გარდაჭერის, ეგ იყო ის ეტაპი, როცა მიშაზე უარი. ეხლა სამშობლოს გასვით, მაგათ მაციციან არჩევნები გააყალბეს რა.